საზოგადოებრივი ორგანიზაცია საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის განაგრძობს გლობალურ კამპანიას საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობისთვის დასარეგისტრირებლად. ორგანიზაციამ ამჯერად ავსტრიის დედაქალაქში ვენაში გამართა აქცია და ინტერნეტ გვერდის პრეზენტაცია, რომელზეც ქვეყნის ფარგლებს გარეთ მყოფ ამომრჩევლებს მიაწოდა ინფორმაცია, რომ სკაიპით შეუძლია დარეგისტრირება. ასევე ნაჩვენები იყო ვიდეო რგოლი, რომელშიც რეგისტრაციის პროცესია ახსნილი. ვენაში საქართველოს მოქალაქეებთან შეხვედრა ორგანიზაციის ლიდერმა გიორგი სიგუამაც გამართა. საზოგადოებრივმა ორგანიზაციამ საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის მსგავსი აქცია 26 მაისს კიევშიც გამართა.